საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ პირველკლასელთათვის დამატებითი ონლაინ რეგისტრაცია გამოაცხადა. ვინც 2 აპრილიდან 17 ივნისამდე ბავშვის ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში დარეგისტრირება ვერ შეძლო, 2012 წლის 1-დან 17 აგვისტოს ჩათვლით შესაძლებლობა აქვს რეგისტრაცია სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე გაიაროს. პირველკლასელთა რეგისტრაციის პროცესი დღეს დილიდან აქტიურად მიმდინარეობს გორშიც. Რეგისტრაციის დროს მოვიყვანე ჩემი შვილიც თან მახლდა. და მეხმარა ქალბატონი ცაგო და ყველაფერი ძალიან ადვილად ძალიან სწრაფად მოხდა და მალევე დამთავრდა ყველაფერი. რაც გასულწლებთან შედარებით ცოტა უფრო რთული იყო. მაინც დროსთან დაკავშირებით. ამ სიახლეს ის დადებითი მხარე აქვს, რომ შეიძლება მშობელი აი ზაფხულის პერიოდია ოჯახის სადღაც იყოს ქალაქ გარეთ გასული და ამ პერიოდში ვერ ასწრებდე სკოლაში მისვლას, ამიტომ ნების საქართველოს ნებისმიერი კუთხიდან მას შეუძლია დარეგისტრიროს თავისი შვილი თავის სასურველ სკოლაში, თავისთვის სასურველ სკოლაში. გვაქვს ისეთი შემთხვევებიც, არის ისეთი შემთხვევა. ამ ეტაპზე მაგალითად ჩვენ სკოლაში 55 ბავშვია დარეგისტრირებული ონლაინ რეჟიმით. რამოდენიმე შემთხვევა ჰქონდა ისეთი, რომ მშობელს არ მიუწვდებოდა ხელი ინტერნეტთან, თვითონ მობრძანდა და ჩვენი თანამშრომლები ინფორმაციული და საქმეთა მმართველი მენეჯერი და საქმეთა მმართველი დაეხმარნენ მათ დარეგისტრირებაში. რეგისტრაციის დასრულების შემდეგ მშობლებს მოსწავლის ჩასარიცხა და აუცილებელი დოკუმენტების წარდგენა 30 აგვისტოს ჩათვლით სკოლებში შეეძლებათ.